თავი მეცამეტე. Ამ დროს მოვიდნენ ზოგიერთები და უამბეს მას გალილეველთა შესახებ, რომელთა სისხლი პილატემ შეურია მათ მსხვერპლებს. იესო მიუგო და უთხრა მათ: თქვენ გგონიათ თვითონ ეს გალილეველები ყველა სხვა გალილეველზე უფრო ცოდვილები იყვნენ, რომ ასე დაიტანჯნენ? Არა, გეუბნებით. Თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავით დაიღუპებით. Ან რა გონიათ ის 18 კაცი, რომელთაც სილუამის კოშკი დაეცა და ამოწყვიტა, უფრო დამნაშავენი იყვნენ, ვიდრე ყველა ის ადამიანები, რომლებიც იერუსალიმში მკვიდრობენ? Არა, გეუბნებით. Თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავით დაიღუპებით. უთხრა ეს იგავი. Ერთ კაცს თავის ვენახში ლეღვი ედგა. მივიდა, რომ მასზე ნაყოფი მოეძებნა და ვერ იპოვა. Უთხრა მე ვენახეს: აჰა, სამი წელია მოვდივარ ამ ლეღვის ნაყოფის საძებნელად და ვერ პოულობ. Მოჭერი იგი, რად უნდა ფიტავდეს მიწას? მან კი მიუგო პასუხად: ბატონო, დატოვი ამ წელიწადსაც, ვიდრე ძირ შემოუთოხნიდე და ნაკელს მოვაყრიდე. იქნებ მოისხას ნაყოფი, თუ არა და მოჭერი მას. ერთხელ ასწავლიდა იგი ერთ სინაგოგაში შაბათს. Იქ იყო დედაკაცი, რომელიც 18 წელიწად შეპყრობილი იყო სნეულების სულით. დაკრონჩხული იყო და წელში ვერ იმართებოდა. დაინახა იგი იესო, მოიხმო და უთხრა: დედაკაცო, თავისუფალი ხარ შენ სნეულებისაგან. დაასხა ორივე ხელი და მაშინვე გაიმართა იგი. დაადიდებდა ღმერთს, ხოლო სინაგოგის უფროსი განრისხდა. შაბათს რომ განკურნა იესომ და უთხრა ხალხს: ექვსი დღეა, როცა შეიძლება რაიმეს კეთება. Ამ დღეებში მოდით და განიკურნეთ, ოღონდ შაბათს არა. უფალმა კი პასუხად უთხრა: თვალთ მაქცო, განაყოველი თქვენგანი არ უშვებს შაბათობით ბაგიდან თავის ხარს ან ვირს და არ მიჰყავს წყლის დასალევად. ხოლო ეს აბრაამის ასულია, რომელიც უკვე 18 წელიწადია შეკრა სატანამ. განა არ შეიძლებოდა მისი გათავისუფლება ამ ხუნდებიდან შაბათ დღეს? როცა ამას ლაპარაკობდა, მის ყველა მოწინააღმდეგეს რცხვენოდა, ხოლო მთელი ხალხი ხარობდა მისი დიდებული საქმეების გამო, რასაც სჩადიოდა. მან თქვა: რას შეჰგავს ღვთის სასუფეველი და რას ვამსგავსო იგი? იგი შეჰგავს მდოგვის მარცვალს, რომელიც აიღო კაცმა და დათესა თავის ბაღში. გაიზარდა იგი და იქცა ხედ და მის ტოტებში ცის ფრინველებმა დაიბუდეს. კიდევ თქვა: რას ვამსგავსო ღვთის სასუფეველი? იგი წააგავს საფუარს, რომელიც დედაკაცმა აიღო და ჩაფლა სამ საწყაო ფქულში, ვიდრე მთლიანად გაფუვდებოდა. დადიოდა ქალაქებსა და სოფლებში, ასწავლიდა და თან იერუსალიმის გზას ადგა. ვიღაცა მუთხრა მას: უფალო, ნუ თუ ცოტანი გადარჩებიან. მან კი უთხრა მათ: იღვაწეთ, რათა შეხვიდეთ ვიწრო კარიდან, რადგან გეუბნებით მრავალი ეცდება შესვლას და ვერ შეძლებს. როდესაც სახლის პატრონი წამოდგება და დაკეტავს კარს, მაშინ თქვენ გარეთ მდგომნი დაიწყებთ კარზე კაკუნს და ეტყვით: ბატონო, ბატონო, გაგვიღე. მაგრამ ის პასუხად გეტყვით: არ გიცნობთ, სადაურები ხართ. მაშინ დაუწყებთ ლაპარაკს, შენს წინაშე ვჭამდით და ვსვამდით და ჩვენს ქუჩებში ასწავლიდი. მაგრამ ის გეტყვით: გეუბნებით, არ გიცნობთ, სადაურები ხართ. გამშორდით ყველანი უსამართლობის მოქმედნო. იქ იქნება ტირილი და კბილთა ხრჭენა, როცა იხილავთ აბრაამს და ისაკს და იაკობს და ყველა წინასწარმეტყველს ღვთის სასუფეველში, თქვენ თავს კი გარეთ განდევნილებს. მოვლენ აღმოსავლეთიდან და დასავლეთიდან, ჩრდილოეთიდან და სამხრეთიდან და ინახათ დასხდებიან ღვთის სასუფეველში. და ჰა, არიან უკანასკნელნი, რომელნიც პირველნი იქნებიან, და არიან პირველნი, რომელნიც უკანასკნელნი იქნებიან. ამ დროს მოვიდა ზოგი ფარისეველთაგანი და უთხრა: წადი, გაეცალი აქაურობას, რადგან ჰეროდეს შენი მოკვლა უნდა. მან უთხრა მათ: წადით და უთხარით იმ მელას: აჰა, დევნი ეშმაკებს და ვკურნავ დღესა და ხვალ, მესამე დღეს კი დავასრულებ. მაგრამ მე უნდა ვიარო დღეს, ხვალ და ზეგ, ვინაიდან არ იქნება, რომ წინასწარმეტყველი იერუსალიმის გარეთ დაიღუპოს. იერუსალიმო, იერუსალიმო, დამხოცველო წინასწარმეტყველთა და ჩამქოლავო შენთან მოვლინებულთა. რამდენჯერ მინდოდა შენი შვილების შეკრება, როგორც ფრინველი კრებს ფრთებქვეშ თავის ბარტყებს, მაგრამ თქვენ არ ისურვეთ. აჰა, სახლი ოხრად გრჩებათ. გეუბნებით, ვეღარ მიხილავთ ამიერიდან, ვიდრე არ იტყვით:
ურთხეულია უფლის სახელით მომავალი.